მოგესალმებით და დღეს მოდით გავაკეთოთ საჯარო გაშლა, მინი საჯარო გაშლა, ჩაფიქრებული სურვილი. ნახოთ, ახდება თუ არა 2025 წელს თქვენი კონკრეტული ერთი სურვილი. ჩაიფიქრეთ მხოლოდ ერთი კონკრეტული სურვილი. და ვნახოთ ორ ვარიანტზე. ახდება თუ არა თქვენი სურვილი. ნახოთ. პირველი ვარიანტი იყოს ნაძვისხე და მეორე ვარიანტი იყოს შეყარებულების ანთელი. თქვენთან ერთად ჩავიფიქრებ მეც. კონცენტრირება მოახდინეთ თქვენს სასურველ სანუკვარ ოცნებაზე, მიზანზე, სურვილზე და დავიწყოთ. ნახოთ პირველი ვარიანტი. მეგობრებო, მგონია რომ ვერ ჩამოყალიბდით და თქვენ სურვილში არ ხართ გარკვეული, ან რამოდენიმე სურვილი გაქვთ და კონკრეტული ერთი არა. თითქოს გაბნეულია, ერთ მუშტად ვერ შეკარით თქვენი სურვილი, ან ვერ ჩამოაყალიბეთ. მე გირჩევთ სწორად ჩამოაყალიბოთ თქვენი სურვილი. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სურვილს როგორ ჩამოვაყალიბებთ, რამდენად სწორად ჩამოვაყალიბებთ და გავუშვებთ სამყაროში. ამიტომ მე გირჩევთ სწორად, ამისრულდება თუ არა, ასე არა. მე მინდა ეს სურვილი ამისრულდეს და უნდა წარმოიდგინოთ, რომ უკვე გაქვთ ეს თქვენთვის სასურველი სურვილი და გიჭირავთ ხელში თქვენთვის სასურველ მიზანს უკვე მიღწეული გაქვთ. ასე უნდა იფიქროთ თქვენ და არა ამისრულდება თუ არა. დასვავთ კითხვის ნიშანს. აქ ჩანს, რომ თქვენი სურვილი არის გაბნეული. რაღაცნაირად ვერ ახერხებთ კონცენტრირებას ამ სურვილზე. ნახოთ კიდევ. პირველ ვარიანტს აუსრულდება 2025 წელს სურვილი. გილოცავთ. აგისრულდებათ და თქვენ აუცილებლად აღნიშნავთ აი ამ გამარჯვებას. შეიძლება თქვენ გსურთ საზღვარგარეთ გამგზავრება, შეიძლება უბრალოდ მოგზაურობა გსურთ, შეიძლება რაღაც საქმის დაგვირგვინებას ელოდებით და გსურთ რომ წარმატებით დაგვირგვინდეს ეს საქმე და ნამდვილად ასეც იქნება. ნახოთ რა დაგეხმარებათ ამ სურვილის წარმატებით რეალიზებაში. მეგობრებო, პირველ რიგში არასოდეს შეიტანოთ ეჭვი, არ იმერყეოთ, არ დააყენოთ ეჭქვეშ. თქვენ რაც გაიღეთ აი ამ სურვილისთვის, ან რაცაც გაიღებთ თქვენი მიზნისთვის, აუცილებლად მიიღებთ რეზულტატს. გირჩევთ, რომ ეჭქვეშ არ დააყენოთ თქვენი სურვილი არამც და არამც. აუცილებლად მიიღებთ იმას თქვენ რაც გსურთ. შეიძლება მიიღოთ დახმარება სხვა ადამიანებისაგან. მოგერიდებათ სთხოვოთ დახმარება თქვენს მეგობარს თუ ამ საქმეში კომპეტენტურ ადამიანს. თქვენ აუცილებლად სხვისი დახმარებით აუცილებლად თქვენი სურვილი ასრულდება. ოღონდ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ თქვენ ეჭვს არ შეიტან თამაში, მერყეობას და ეჭვიანობას მოეშვებით და განაგრძობთ სვლას
თქვენი მიზნისკენ. რეზულტატი ნამდვილად მეგობრებო, შეიძლება ბევრ თქვენგანს სახლი გსურთ და შეიძლება მე საზღვარგარეთი ვახსენებ და შეიძლება იქ გსურთ გადაცხოვრება ან რომელიმე თქვენგანს სურთ ბინის შეძენა. თქვენ ნამდვილად 2025 წელს თქვენი სურვილი ასრულდება. მიხარია და გულით გილოცავთ. ბალანსისთვის გთხოვთ მოიწონოთ ვიდეო, გამოიწეროთ ჩემი არხი, რათა მოხდეს ჩვენ შორის ენერგიების გაცვლა. გადავდოთ ეს ვარიანტი და ნახოთ მეორე ვარიანტი, ვინც აირჩია სანთელი შეყვარებულები. ნახოთ მეორე ვარიანტის მაყურებლებისთვის. ასრულდება თქვენი სურვილი. მეგობრებო, ვინმეს თუ გსურდათ დაოჯახება, რაღაცის შესწავლა, აუცილებლად მოხდება ეს, ნამდვილად. ამაში დაგეხმარებათ მაღალი ძალები თქვენ, სამყარო. თქვენ თუ რამის შესწავლა გსურთ, შეიძლება თქვენთვის სასურველი მასწავლებელიც გამოჩნდეს. თუ თქვენ დაოჯახება გსურთ, კი ბატონო, ესეც იქნება. ნახოთ კიდევ ასრულდება 2025 წელს. თქვენი სურვილი ასრულებადია, მეგობრებო. თქვენ გამარჯვებული იქნებით იმ შემთხვევაში, თუ რაღაც მომენტში გაიმიჯნებით სამყაროს, მიიღებთ დიდ ცოდნას, თქვენ თავში ჩაუღრმავდებით თქვენს ქცევებს, გეგმებს, მიზნებს და თქვენ ქვეცნობიერს ამუშავებთ, თქვენ აუცილებლად იქნებით გამარჯვებული. რას ეხება ეს სურვილი? ხომ არ გსურთ ვინმეს შესწავლა, მაგალითად ტაროსი, აქ ქურუმი ქალი გვეწვია. შეიძლება ვინმეს გსურთ ასტროლოგიის შესწავლა, ანუ ადამიანებისთვის რაც დაფარულია. ანუ თქვენ ძალიან განვითარებადი ადამიანი ხართ, მინდა გითხრათ და მიხარია რომ ასეთები მიყურებთ. მუდმივად ვითარდებით, მუდმივად ცდილობთ თქვენთვის შეუცნობელი რაღაცები შეისწავლოთ. აქ მიყურებენ ძალიან ინტუიციური ადამიანები, საოცარი ინტუიცია გაქვთ. საოცარი ადამიანები და საოცარი ენერგია მოდის თქვენგან. მგონია რომ მიყურებთ ადამიანები, რომელთაც არ უყვართ ხალხმრავლობაში ყოფნა და ურჩევიათ თავიანთ სამყაროში ყოფნა. იქ უკეთესად ვითარდებით და მაღალ საფეხურზე ადიხართ. ახდება თქვენი სურვილი. აი ამჟამად და ახლა თუ შეჩერებულია თქვენი სურვილი და რაღაც მომენტში სევდიანი ბრძანდებით, მინდა გითხრათ, რომ აუცილებლად პოზიტიურად განეწყოთ. ხომ არ არის ქალბატონი, ვინც უშლის თქვენ სურვილის ახდენას, რომ ხელი შეუშალოს. ხომ არ არის თქვენს გარშემო ქალბატონი, რომელიც არ არის დაოჯახებული, ან განქორწინებულია, ან ქვრივია, თქვენს საახლობლოში ხომ არ არის ასეთი ადამიანი, რომელიც ეწინააღმდეგება თქვენი სურვილის ახდენას. მეგობრებო, შეიძლება რასაც გეტყვით ახლა ცოტა გული დაგწყდეთ, მაგრამ შეიძლება თქვენ სივრცეშია და თქვენს სამეგობრო წრეშია ეს ადამიანი, რომელიც
მე წეგან გითხარით, რომ თქვენ ხართ ისეთი ადამიანი, რომელიც მარტოობაში ვითარდებით, თქვენი სივრცე გაქვთ. ეს ადამიანი მგონია, რომ თქვენ გეკაჩებათ თავის სამყაროში, ხალხმრავლობაში, სადაც თქვენ ვეღარ ახდენთ კონცენტრირებას თქვენი სურვილის და მიზნის და გეშლებათ ხელი ამაში. დაუკვირდით მეგობრებო და გაითვალისწინეთ ტაროს რჩევა. თქვენ წინ იარეთ თქვენი მიზნისკენ. რა დაგეხმარებათ? ფორტუნა, ნამდვილად თქვენ გააგრძელეთ თქვენი გზით სიარული, მაღალი ძალები, უფალი თქვენს გვერდით არ, თქვენ ხართ ის ქალბატონი, რომელსაც ყველაფერი შეუძლია. კარგი სტრატეგი, კარგი მეოჯახე, კარგი თანამშრომელი, ანუ თქვენ რასაც ხელს მოგკიდებთ, ყველაფერი გამოგდით და ამავდროულად, მხოლოდ ფიზიკურად არა, მენტალურ დონეზეც, ქვეცნობიერი ინტუიცია, თქვენ ყველაფერი გაქვთ იმისთვის, რომ თქვენი სანუკვარი ოცნება აიხდინოთ და მე აღფრთოვანებული ვარ და ძალიან ბედნიერი, რომ ორივე ვარიანტი ასე დასრულდა და მინდა გითხრათ, რომ შეიძლება დაგეხმაროთ ამ სურვილის რეალიზებაში, ვისაც გყავთ მეუღლე, შეიძლება ეს იყოს მეგობარი, საყვარელი მამაკაცი, შეიძლება მამა, შეიძლება სულაც სამსახურში უფროსი. არ ვიცი მე თქვენ რა ჩაიფიქრეთ, მაგრამ სურვილის ასრულება ეხება მამაკაცსაც. შეიძლება რომელიმე თქვენთვის ასურველ მამაკაცზე ჩაიფიქრეთ. მე გილოცავთ თქვენი სურვილი ასრულებადია, უბრალოდ თქვენ მიენდეთ თქვენს ინტუიციას და თქვენ ყველაფერი გამოგივათ. მადლობა მეგობრებო და მე გემშვიდობებით ბედნიერი აი ამ გაშლით. ყველას წარმატებას გისურვებთ. უღრმესი მადლობა.